ძალიან აირია სიტუაცია ბევრ საკითხების მიმართ, რომელიც დღეს მოითხოვს, მე ვთვლი, ჩემგან სიცხადეს. როცა ჩვენ საუბრობთ უახლოეს მომავალზე, პოლიტიკურ განვითარებებზე. საჭირო არის, რომ ვიცოდეთ, რას ვამბობთ და საითკენ მივდივართ. როცა ლაპარაკი არის და ეს მსჯელობა ხელახლა დაიწყო საზოგადოებაში, როცა მე ვთვლიდი, რომ საჭირო იყო, რომ გადაგვედო ეს მსჯელობა შემდეგი პერიოდისთვის, რამე თუ დღეს უადგილოდ მეჩვენება, მაგრამ რადგანაც დაწყებული არის, საჭირო არის, რომ მეც ვთქვა ჩემი სათქმელი. ამ შემთხვევაში მე არ ვლაპარაკობ პლატფორმის სახელით, ვლაპარაკობ ჩემი სახელით. ადგილობრივი არჩევნების დანიშვნა და მათში მონაწილეობა, როცა ქვეყანაში ყავს 60 თუ 60-ზე მეტი პოლიტპატიმრები. ცოტა გასაკვირი არის და ჩემთვის გაუგებარიც კი. როცა არ არსებობს ამ ქვეყანაში და ამას ვხედავთ ყოველდღიურად, როცა ვუსმენთ და ვუყურებთ რა ხდება სასამართლოში, რომ არანაირი ნდობა არ შეიძლება არავის ჰქონდეს სასამართლოსი და იმისი, რომ სასამართლო რომელიმე არჩევნებში ესეთი სასამართლო თუ იქნა და არა ცვლილებები შეტანილი ამ სასამართლოს მოქმედებაში, რომ რომელიმე დავას გაამართლებს რომელიმე პარტიისთვის. თუ ვინმეს ეს ჯერა, მაშინ ცოტა როგორც მინიმუმ მიამიტობაზე უნდა ვისაუბროთ. მესამე საკითხი არის მედიას საკითხი და ეს თქვენ ვინც აქ ჩემზე უფრო კარგად იცით, თუ რა დღეში არის დღეს მედია. მედია არის აუცილებელი კომპონენტი არჩევნების ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში და ჩვენთან არა მხოლოდ ნელ-ნელა იზღუდება ის სივრცე, რომელშიც მედიები ოპერირებენ, მაგრამ კიდევ ყოველ დღე მძიმდება სიტუაცია. დღეს შემოტანილი არის ის სარჩელი მარიგულებერში, რომელიც რეალურად არის ახალი ცენზურა და გამოხატვის თავისუფლების ძალიან დიდი შეზღუდვა, რომელიც მე არსად არ მინახავს და რომელმაც შეიძლება განაპირობოს შემდეგ ეტაპზე ჯარიმები და ლიცენზიების შეჩერება. ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული, ჩვენ ვიცით ამავე დროს თუ რა დღეში არის რეგიონალური მედია, გუშინ ასევე და მთების მთის ამბების ანგარიშები და ეს ყველაფერი არის ყოველდღიური სიახლეები, რითაც გვახარებს ეს რეჟიმი, ვიხმარ ამ სიტყვას. ამ დროს კიდევ ერთი დამამძიმებელი ფაქტორი არის ის, რომ მთავარი ადამიანის უფლებები ყველა არის შეზღუდული, ჯერეთი ვიცით ეს ძალადობა აქტივისტებზე, თბილისში და რეგიონებში, უფრო დაუცველი კიდევ არიან ადამიანები და სადაც შიშის ფაქტორი ან სამსახურის დაკარგვის, ან უშუალოდ შიში არის უფრო ძლიერი ვიდრე დედაქალაქში, რაც სრულიად გასაგები არის და ამდენად უფრო რთული იქაური მდგომარეობა. შეკრების თავისუფლება პრაქტიკულად არ არის, ვინმე მითხრას, სად არის ის საჯარო სივრცეები, პრაქტიკულად თბილისშიც ძალიან ძნელი მოსაპოვებელი არის საჯარო სივრცე, დავანებოთ თავი იმას, რომ რუსთაველზე თუ გაივლი, გაისეირნებ, მაშინ ეს საკმაოდ ძვირად ღირებული გასეირნება გამოდის და სხვა საჯარო სივრცეები, თუნდაც კერძო სივრცეები, დღევანდელი კანონმდებლობით და ყველას გვახსოვდეს ესა, იმისთვის, რომ დაიქირავო დიდი დარბაზი და მე მგონი, რომ ყველა არჩევნებს სჭირდება შეკრების ადგილები, უნდა მიიღო წინასწარ თანხმობა იმ კერძო პირის, რომელსაც ეკუთვნის ეს დარბაზი. ხო წარმოგვიდგენია, რამდენად შეზღუდული არის. ცხადი არის ისიც, რომ საჯარო სივრცეები, რაც ეკუთვნის ქალაქს აქა თბილისში ან მუნიციპალიტეტებს რეგიონებში, ის ხო საერთოდ მიუწვდომელი არის და იქნება ოპოზიციურ პარტიებისთვის. რაღა დარჩა? ყველა ფინანსური რესურსი, ეს იქნება პარტიების, არასამთავრობოების, ფიზიკურ პირების, ტელევიზიების, ან კერძო მოქალაქეების თუნდაც
არის უფრო და უფრო შეზღუდული, ჯარიმები აქეთ, გათავისუფლება საჯარო სამსახურიდან იქით და კიდევ სესხები, ფასების მომატება, ეს ყველაფერი ქმნის ფინანსურ ისეთ გარემოს, სადაც ძალიან რთული არის ადამიანებისთვის, რომ აიღონ თავიანთ თავზე და წავიდნენ იმ ბრძოლაში, რასაც ქვია არჩევნები. ასევე რომ დაუბრუნდეთ უფრო კანონმდებლობის კუთხით, საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებები არათუ რამენაერად გამოასწორებს ის, რაც იყო გაყალბების პერიოდი წინა არჩევნების, არამედ პირიქით უფრო დამძიმდა კოდექსში შეტანილი ცვლილებებით, ეს ჩვენი პირობები, საარჩევნო პირობები, CSKO-ზე არაფერს არ ვიტყვი, რომ არის ისეთივე, როგორც იყო, არამედ კიდევ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ უფრო ნეიტრალური CSKO-ში, ისინი უკვე დაითხოვეს. კომისიების შემადგენლობა, დამკვირვებლების უფლებები, რომელიც კიდევ უფრო შეიზღუდა, რეალურად არაფერზე დაკვირვებას ვერ შეძლებენ დამკვირვებლები და ისიც უნდა ვიცოდეთ, თუ ვლაპარაკობთ ადგილობრივ არჩევნებზე, რომ არც საერთაშორისო დამკვირვებლები ძალიან იშვიათად თუ მოდიან ადგილობრივ არჩევნებზე დასაკვირებლად, ეს მხოლოდ საპარლამენტოზე ან საპრეზიდენტოზე ღებულობენ მონაწილეობას დიდ წილად და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ ცხადია, დიასპორა არ ღებულობს მონაწილეობას ადგილობრივ არჩევნებში. ამ პირობებში დღეს ვინმეს თუ აქვს იმედი რამესი ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობით, მე მართალი რომ ვთქვა, ვერ ვხედავ, არ მესმის, შეიძლება რაღაცა არ ვიცი და ამიტომ ვერ ვხედავ, როგორ შეიძლება რომ მოიტანოს ამან გამარჯვება და არ მოიტანოს ამან იმედგაცრუება იმ საზოგადოებაში, რომელიც იბრძვის ამდენი თვე არის იმ ადამიანებში, რომლებიც დღეს არიან ციხეში, დამავიწყდა იმისიც აღნიშნა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ შეიძლება შეხვიდე არჩევნებში, როცა პოლიტპატიმრები, პოლიტიკური ლიდერები, არა მხოლოდ აქტივისტები არიან ციხეში და მათი გამოშვებაც აუცილებელი არის, მაგრამ პოლიტიკური ლიდერები თუ ციხეში არიან, რანაერად შეგვიძლია ვილაპარაკოთ თავისუფალ არჩევნებზე. ახლა მეტყვით იმას, რომ თუ ეს ასე არის ადგილობრივ არჩევნების მიმართ, ალბათ იგივე ითქმის საპარლამენტო არჩევნებზე. დიახ, საპარლამენტო არჩევნებიც დღევანდელ პირობებში, როგორც არის და უცვლელად და პირიქით ამ რეჟიმის პირობებში, ესეც შეუძლებელია, ამიტომ არის, რომ ჩვენ პლატფორმის ფორმატში შევიმუშავეთ დოკუმენტი, რომელიც არის უკვე შეთანხმებული და რომელიც აღრიცხავს ყველა იმ პირობებს, ყველა იმ ცვლილებებს, რაც უნდა იყოს შემოტანილი, როგორც წინა პირობა საპარლამენტო არჩევნების. და ეს არის ის პირობები, რომელიც უნდა წარმოუდგინოთ და უკვე წარმოუდგინეთ ნაწილობრივ, მაგრამ უნდა გავაგრძელოთ, არა მხოლოდ საზოგადოებას, არამედ ჩვენ პარტნიორებს და ამ კუთხით გაგრძელდეს ზეწოლა რეჟიმზე გარედან სანქციებით და პარტნიორების ზეწოლით, შიგნიდან პროტესტით, რომელიც არის ნამდვილად ყველაზე ძლიერი ამ სამი კომპონენტიდან, რომელიც აუცილებელი არის და პარტიებიდან, პოლიტიკური სპექტრიდან, რომელიც იქნება ეფექტური მხოლოდ თუ არის ერთიანი. ერთიანობის გარეშე დავიხუროთ ქუდები და წავიდეთ სალსალკე და მივცეთ ამ რეჟიმს, რომელიც დღეს უკვე ნახევრად ჩამოშლილი არის, მაშინ მივცეთ ის გამარჯვება, რომელიც არც ეკუთვნის და რომელსაც ვერც აღწევს იმ პროტესტზე და იმ საზოგადოებაზე, რომელიც ასე შემართებით იბრძვის დღემდე. ასე რომ პასუხისგებლობა თუ რამე არის პოლიტიკურ პარტიების, არის რომ დაყენდნენ და მიხვდნენ იმას, რომ ერთიანობა არის აუცილებელი და აუცილებელი არის კარგად გაგება სიტუაციის. არჩევნები საპარლამენტო და ადგილობრივი ერთობლივად თუ მანამდეს ვერ მივახციეთ და რაც დრო გადის, ალბათ უფრო რეალური არის, რომ ერთობლივი იყოს, მაგრამ ეს არჩევნები მიღწეული იქნება მხოლოდ თუ პროტესტი გაგრძელდა, მხოლოდ თუ ჩვენი უცხოელი პარტნიორების ზეწოლა გაგრძელდა
და მხოლოდ თუ პოლიტიკური პარტიებმა შეძლეს ერთობლივად წარადგინონ თავიანთი ხედვა, თავიანთი ალტერნატივა მომავლისთვის, იმიტომ რომ არავის არ უნდა არასოდეს რომ რამე შეიცვალოს იმისთვის რომ ვაკუუმი შედგეს ქვეყანაში. ასე რომ ჩვენი პასუხისმგებლობა ყველასი ძალიან დიდი არის, პირველ რიგში რომ ჯერ დავფიქრდეთ და მერე ვილაპარაკოთ.